ეროვნული მუზეუმის ექსპონატებით ჩვენ გიყვებით ისტორიის სხვადასხვა ასპექტებს. თანამედროვე სამყაროში ცნობილია ბიომრავალფეროვნების 36-მდე განსაკუთრებული წერტილი, რომლებსაც hotspot-ებს უწოდებენ. მათ შორის არის კავკასიაც. ბიომრავალფეროვნებაზე მიუთითებს დღევანდელი მაგალითად კოლხეთის ტყეები, რომლებიც წარმოადგენს ერთ-ერთ უნიკალურ ნიმუშს წარსული ბუნებრივი გარემოს შენარჩუნებისა. მათი მრავალფეროვნება დაახლოებით ისეთივეა, როგორიც ტროპიკული თუ სუბტროპიკული თანამედროვე ტყეები. ამის გარდა საქართველოს ტერიტორიაზე არსებობენ მცირე ზომის ცხოველები, რომლებიც ადგილობრივ ენდემურ სახეობებს წარმოადგენენ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რითიც კავკასიის ბიომრავალფეროვნების წერტილი გახლავთ ის, რომ ჩვენ აქ შეგვიძლია ბუნებრივი გარემოს ევოლუციის შესწავლა, რომელიც კავშირშია ასევე ადამიანის ისტორიასთან. და ცალკეული გეოლოგიური ჭრილები საშუალებას გვაძლევს აღვადგინოთ ძალიან დეტალურად წარსული ბუნებრივი გარემო. ასეთია გეოლოგიური სერია, რომელიც არის აღმოსავლეთ საქართველოში, რომელიც თარიღდება დაახლოებით 9 მილიონი წლი და უწყვეტად მოდის 9 მილიონ წლამდე. და მათ შორის აღმოჩენილია სხვადასხვა პალეონტოლოგიური ნაშთები, რომლებიც საშუალებას გვაძლევს დავინახოთ ის სურათი, რომელიც იყო იმ დროინდელ გარემოში. ერთ-ერთი ესეთი ადგილი, რომელიც დიდ ინფორმაციას იძლევა წარსული ბუნების შესახებ, გახლავთ ქვაბების პალეონტოლოგიური ადგილსამყოფელი, რომლის კვლევასაც ცნობილი ქართველი მეცნიერი ბატონი აბესალომ ვეკუა აწარმოებდა. ეს ადგილი თარიღდება დაახლოებით 3 მილიონი წლით და აღმოჩენილი არის სხვადასხვა ტიპის ცხოველები. ისეთები, რომლებიც დღეს საქართველოში აღარ ბინადრობენ, როგორიც არის ხმალგვილა ვეფხვები, მარტორქები, სხვადასხვა ფორმის ანტილოპები და მათ შორის არის ერთი ცხოველი, რომელიც ასევე განსაკუთრებული მნიშვნელობის არის. ეს გახლავთ დამანი, ანუ ჰირაქსი. თანამედროვე ჰირაქსები დღეს მე თვითონ მინახავს აფრიკაში დაახლოებით კურდღლის ზომის გახლავთ, პატარა კურდღლის ზომის. მაგრამ ეს ნაშთი აჩვენებს, რომ ეს ცხოველი დაახლოებით თანამედროვე ცხენზე დიდი ზომის იყოს. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოში აღმოჩენილია ფორმა, რომელიც ამოწყდა დაახლოებით 9 მილიონი წლის წინ, მაგრამ აქ შემორჩა თითქმის 6 მილიონი წლით მეტ ხანს. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ბიომრავალფეროვნების ეს წერტილი, რომელსაც კავკასია ეწოდება, არის განსაკუთრებული გლობალური ბუნებრივი გარემოს ცვლილებებისთვის. და ის ისტორია, რასაც ჩვენ ვსწავლობ, დაკავშირებულია ორი დიდი ზღვის ისტორიასთან, შავი ზღვის და კასპიის ზღვის ისტორიასთან. და ცხოველთა სხვადასხვა მიგრაციები დაფიქსირებულია სწორედ ამ ნალექებში, რომელსაც ჩვენ ვსწავლობთ. ეს ყველაფერი საშუალებას გვაძლევს დავინახოთ დიდი პროცესი სხვადასხვა ცხოველების მიგრაციის და მასში კავკასიის როლის. მაგალითად, ეს ჯგუფები, რომლებიც ქვაბებში აღმოჩენილი და ერთმნიშვნელოვნად აფრიკული წარმოშობისაა, მათი მიგრაცია როგორც ჩანს მოხდა იმ დროს, როდესაც ხმელთაშუა ზღვა იყო ამომშრალი და არსებობდა ხმელეთის ხიდი. ასე რომ საქართველოს ბუნების კვლევას აქ დიდი მნიშვნელობა როგორც ბუნებრივი გარემოს აღდგენისთვის, ასევე დარწმუნებული ვარ დიდი ეკოლოგიური პრობლემების კვლევისთვის.